ეგლის დავიწყდა წყლის ბოთლის ამოღება რო წყალიაებსა და გავჩერდით ახლა მაღაზიაში აი შევიდა ის ახლა რაღაც ცოტა რაღაც წყალს წყალი რადგინა იმდენი წყალია მაგრამ ბოთლი არ ქონდა აი შეხედე ხო ბევრი წყალი აქვს მაგრამ აი ბოთლი არ ქონდა და ვერატარიყა საკმაოდ გრილა ალბათ ეს იქნება ახლა 7 გრადუსი მაგაზე მეტი არ იქნება და ჩვენ ვივდივართ აი ახლა ის რაღაც აი მთის კენწეროზე ავალთ. მოკლედ ცოტა გვიან დავიძარით. იმიტომ რომ 11-ის ნახევარია და გვიანი გამოგვივიდა 8 საათზე ვაპირებდი დაძურას, მაგრამ რაღაც ვერ მოვასწარით ცოტა ვიზოზინეთ ნენელა ავლაგდით და ასე გავონსადეთ ჩვენი ველოები, იმიტომ რომ წინაზე რო ვიყავით ჯაჯის ტბაზე იმდენად ლამაზი ადგილი იყო, ამაზე ლამაზი ადგილი იყო, რომ იქ დარჩენა მოგვინდა და ამიტომ მანქანა ვერ მიდის, ტრანსპორტი ვერ მიდის და გვიწევს ჩვენ თვითონ გადავადგილდეთ ესეთი ეკიპირებით. ვიდევს კარავი, ამაში დევს კარავი, დევს საძილე ტომარა, матраსი, დღესავალ საჭმელი. დღეს ურჩებით ჯაჯის ტბაზე 3000 მეტრზე. გუშინ აქვიყავით ბახმაროში 2050 იყო და მინუსზე იყო, იმიტომ რომ დილას გაყინული იყო წყალი და იქ 3000-ზე ალბათ მინუს 6-7 იქნება. და როგორც ვითხრეს, თოვლიც მოვიდა გუშინ სადღაც ბაკურიანის მხარეს და ეს ბაკურიანზე მაღალია იქ სადაც მივდივართ, მაგრამ ჩვენ ეკიპირება გვაქვს ყველაფერი და ასე რომ არ გვაშინებს. ჩვენი გიორგიც აქ არის, ჩვენი ძმა და მეგობარი წინა ტურიდან იცნობთ გიოს და აი ესე შემართებით და ეკიპირებით მივდივარ და სტაფილოა, რა სტავარია სტაფილო წინ. აი ეს მაგრესი დამინა.